Dagamushi do bisa pirda pirda tershia sa informatsio gamusheba qronika tskhris nakhvarze akhalamos Nikolas Rubashuli gagatsnobt. Adgilobrivi titmartolobis initsiativit khalakshi arsebul skorebshi sagazapkhulo samushavebi daiqo. Rustavis sastrapo samedicino dakhmarebis ekimebi da tanamshromlebi khelpasebis gazardasa da samushao pirobebis gaumjobesebas moitkhoven. Detalebi ramdenime tsuchi qronikashi. At Globriu Titmartolobis initiativit Kalakshi Arsabul Skorepshi Sagazap Hulosa Mushaobida Itro. Sazogado Brivit Aushakris at Gilebi Bunebri Vinarchen Ebisgan Special Technique Subtel Devasa, Vimbinarobs, Hebis, Shemo Barutis Amushaobi, Tres Dilidan Processi Actur Monatlobas Meri, Sedam Hedolobis, Social Rida Infrastructuris Samsahurevi Rebnen. Მონაწილეობას ხედავთ მერიის აქციაში ქალაქის გამწვანების მოვლაპატრონობასთან დაკავშირებით. Ანუ ამ დღეისათვის აქ თეატრის უკან არსებულ სკვერში ხევს შემოუვარავთ და ჩამოვარდნენ ფოთლებს, შევაგროვით შემდგომ მოხდება მათი გატანა. Მრავალი სამსახური არის ჩართული, დღეს სოციალური სამსახური იყო და ზედამხედველობის სამსახური და ინფრასტრუქტურის განვითარების სამსახური და ყოველდღიურად ხდება ეს აქციები და სხვადასხვა მერიის სამსახურეები თანმიმდევრულად ალაგებენ და ულიან წვანენ არკავებს. Rustavis sastrapo samedicino dakhmarebis ekimebi da tanamshromlebi khelpasebis gazardasa da samushao pirobebis gaumjobesebas moitkhoven. Ekimebis ganzkhadebit 112 samsakhuris amokmedebis shemdeg gamozakhebebis raodenoba mkvetrad gaizarda da dghegameshi 120 gamozakhebamde utsevs titoul brigadas gasvla. Shromiti anazghaureba ki kulav mizerulia da ekimis khelpasis 360 lars araghemateba. Aghnishnuli problemebi dges Rustavis sastrapo samedicino dakhmarebis tanamshromlema Rustavis majoritar deputat Zvia Dzidzigurs gaatsnes. Rogorc Dzidzigurma ganatskhada aghnishnul საკითხს მაჟორიტარი დეპუტატის ბიუროს შეისწავლის და რეაგირებას მოახდენს. Ბევრი პრობლემები არის ძალიან. ეს პრობლემები იმაში გამოიხატება, რომ დაბალი აქვს თანამშრომლებს სახელფასო ანაზღაურება იმ სამუშაოზე, რომელიც სამუშაოსაც ისინი ატარებენ. ჩვენ ალბათ მოგვიწევს ამ თემასთან დაკავშირებით ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამის სტრუქტურებთან ურთიერთობა და ეს სადაზღვეო კომპანიები, რომელიც გახდა ტრადიციულად რაღაცა ტიპის პრობლემა, ვინაიდან მუდმივად აგვიანებენ თანხის ჩამორიცხვას, მუდმივად ქნიან პრობლემებს, თანამშრომლები ხელფასსაც ვერ აიღებენ, თუკი სადაზღვეო კომპანიებმა თავისი ვალდებულებები არ შეასრულა. ჩვენი მხრიდან, ჩვენი ბიუროს მხრიდან, მაჟორიტარის ბიუროს მხრიდან იქნება შესწავლილი და შემდეგ სათანადო რეაგირება იქნება ყველა საკითხზე, რომელიც აწუხებს რუსთავის სასწრაფო სამედიცინო მომსახურების ცენტრს, ვინაიდან ეს პრობლემები არის მთელი ქალაქის პრობლემა, არ ეხება მარტო ამ ადამიანებს. ხელფასების მომატებას ვითხოვთ, თუ შეიძლება ეს სახელმწიფოს მიერ უნდა მოხდეს. მისი ზრდა ძირითადად ხშირად არის ხოლმე გამოძახებები ძალიან ბევრი. გადავდივართ ერთი მისამართიდან მეორე მისამართზე რაციებით და გვიწევს სისტემატიური 24 საათიანი ფიზიკური დატვირთვა. პრობლემა ამასთან დაკავშირებით მეორეც არის, ვითხოვთ კიდე კუთვნილ შვებულებებს, რომელიც არ არის ორი წლის განმავლობაში განხორციელებული და შვებულებაში ვერ გავდივართ თანამშრომლები, რათა მოვიხმაროთ ის ერთითვიანი შვებულება. ტექნიკური თვალსაზრისით გაუმჯობესებულია პირობები სასწრაფო დახმარებაში, რაც ბატონი პაატა მოვიდა ორგანიზატორად, შევიძინეთ ახალი მანქანები, რომელიც გვიადვილებს მუშაობას პაციენტთან მიმართებაში და ჰოსპიტალიზაციასთან დაკავშირებით. დაახლოებით 100-დან 120-მდე არის გამოძახება. ხელფასი ექიმის არის 350, ექთნის არის 240, ძღოლის 200-მდე და ოპერატორი, რომელიც გაუსაძლეს მდგომარეობაშია, იმდენი მისამართებია, საერთოდ 200-160 ლარია. Ну, მოგეხსენებათ, ეხა ეს და ესეც რომ იგვიანებს, მესმის საავადმყოფოს დაუგვიანოს დაზღვევამ, ხელფასი დიაგნოზების ჭირდებათ რაღაც არასწორად, მაგრამ სასწრაფო ყველა სადაზღვეოს აქვს უფასო, ანუ ამ ხელფასის გადმორიცხვას რატო აგვიანებენ სასწრაფოსთვის ვერ ხვდება. Რუსთავის ისტორიულ მუზეუმში დღეს ოკუპაციის დღეებთან დაკავშირებული კონკურსის ფინალისტებმა თავიანთი თემების ჟიურის წარუდგინეს. პირველი სამი ადგილის მქონე მოსწავლეებს სიმბოლური პრიზები გადაეცათ, ღონისძიებას ადგილობრივი თვითმმართველობისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ama zaşvili. Tabii ara çoğulur brevi zeygini.
მოხდა მთავარი, ძალიან დიდი ჩართულობა ახალგაზრდების, ძალიან დიდი ჩართულობა ბავშვების და მათი ეს ცოდნაც, რომელიც შეიძინეს და ეს თემა, რომელიც უნდა განივრცოს და აუცილებლად უნდა იცოდნენ თავიანთი ისტორია ჩვენმა ახალგაზრდობამ, დაფასდა კიდეც, რა თქმა უნდა, მცირედი საჩუქრებით. ისტორიის ცოდნა იქნება იმისი საფუძველი, რომ ასეთი არ განმეორდეს. Art საქართველოში და არსად რა თქმა უნდა მთელ მსოფლიოში. Კონკურსში მონაწილეობდა ქალაქის როგორც კერძო, ასევე საჯარო სკოლის მოსწავლეები, დაახლოებით 18 დაახლოებით კერძო ზუსტად 18 თემა იყო წარმოდგენილი და მოსწავლეებმა ძალიან გონივრულად გამოიყენეს საგამოფენო მასალა, რომელიც თითქმის არცაც სახელმწიფოებში არ არის და მათ შეძლეს გადმოეცათ ის ემოცია, ის ფაქტობრივი მასალა, რაც წარმოდგენილი იყო 30-იანი წლების გამოფენაზე. წარმოადგინა თემა რეპრესირებულებზე, სათაურით ვინდა თვალოს ზღვაში ქვიშა ან რეპრესირებულთა რაოდენობა. თემაზე მუშაობდი დაახლოებით 1 თვის განმავლობაში. დავიკავე პირველი ადგილი, ვარ ძალიან ბედნიერი და ეს არის ერთგვარი სტიმული ჩემთვის, რომ ამ გორღონიზებებში მივიღო მონაწილეობა. Უცხო ქვეყნების უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში სამაგისტრო პროგრამებზე ჩარიცხულ საქართველოს მოქალაქეებს სწავლისა და სწავლასთან დაკავშირებულ სხვა ხარჯებს პრეზიდენტი დაუფინანსებს. პრეზიდენტის საჭირო თანხებს სარეზერვო ფონდიდან გაიღებს, ამას საქართველოს მოქალაქეების მიერ უცხო ქვეყნების უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში განათლების მიღების ხელშეწყობის შესახებ ბრძანებულება ითვალისწინებს, რომელსაც მიხეილ სააკაშვილმა ხელი უკვე მოაწერა და საკანონმდებლო მაცნეშიც გამოქვეყნდა. დოკუმენტის თანახმად დაფინანსების მიღება კონკურსის საფუძველზე მოხდება. კერძოდ, ასეთი მოქალაქეების შერჩევის მიზნით საკონკურსო კომისია შეიქმნება, რომლის შემადგენლობასაც პრეზიდენტი განსაზღვრავს. თავის მხრივ, კომისია კონკურსის გამოცხადებას, კონკურსის ჩატარების ვადებისა და კონკურსში მონაწილეობის მისაღებად წარსადგენი დოკუმენტაციის განსაზღვრას უზრუნველყოფს. პრეზიდენტის ბრძანებულების გათვალისწინებით კონკურსში მონაწილეობის მისაღებად განცხადების წარდგენის უფლება აქვს უმაღლესი განათლების მქონე საქართველოს სრულწლოვან მოქალაქეს, რომლის ასაკიც 40 წელს არ აღემატება და რომელიც მაგისტრის აკადემიური ხარისხის მიღების მიზნით უცხო ქვეყნის უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში ჩაირიცხა. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია და ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი დიპლომატებთან შეხვედრას დაესწრნენ. ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის პირველმა მოადგილემ და ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის დირექტორმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს 2013 წლის სამოქმედო გეგმა წარუდგინეს. საქართველოში ნატოსა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების დიპლომატებთან შეხვედრაზე საინფორმაციო ცენტრის 2013 წლის გეგმა და სამომავლო თანამშრომლობის პრიორიტეტები განიხილეს. პრობაციის ბიუროს შესაძლებლობებისა და საჭიროების ანალიზი დასრულდა. პროექტის სამოქალაქო განვითარების სააგენტომ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებს რეფორმის მხარდაჭერა ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის პრობაციის ეროვნული უმცირესობების თემებში განახორციელა. კვლევებში მონაწილეობა 59-მა რესპონდენტმა მიიღო. კვლევის შედეგების თანახმად გინდება, რომ არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულების სისტემა განვითარების ეტაპზე იმყოფება. განხორციელებულია რიგი ცვლილებები, როგორც სრულწლოვანთა, ისე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების სისტემის დახვეწის მიმართულებით. პროექტი, რომლის ფარგლებში განხორციელდა ქვემო ქართლისა და სამცხე-ჯავახეთის პრობაციის ბიუროს შესაძლებლობებისა და საჭიროებების ანალიზი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. პირველ კლასელთა რეგისტრაცია 1 აპრილიდან დაიწყება. ბავშვს, რომლის მშობელიც კონკრეტული სკოლის თანამშრომელია ან მისი და-ძმა, იქ უკვე სწავლობს, პირველ კლასელთა რეგისტრაციისას უპირატესობა მიენიჭება. აღნიშნულისთვის საჭიროა მშობელმა შვილი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ვებგვერდზე 1 აპრილიდან 19 აპრილის ჩათვლით დაარეგისტრიროს. 20-დან 24 აპრილის ჩათვლით კი ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტი წარმოადგინოს. 1 მაისიდან 20 ივნისის ჩათვლით მოსწავლეთა შემდეგი კატეგორია ჩაირიცხება. საიტზე მათი რეგისტრაცია 1 მაისიდან 20 ივნისამდე უნდა მოხდეს მშობლებმა აუცილებელი საბუთები კი სკოლაში 21 ივნისიდან 3 ივლისის ჩათვლით უნდა მიიტანონ. თუ კი პირველი ორი კატეგორია საჭირო დროს შესაბამის დოკუმენტაციას ვერ წარადგენს, ან სკოლის არჩევის გადაწყვეტილება შეცვლის, გათავისუფლებული ადგილების დასაკავებლად რეგისტრაცია 10 ივნისიდან 18 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. 1 აპრილიდან 19 აპრილის ჩათვლით დაიწყება რეგისტრაცია იმ პირველ კლასელთა, რომლის და-ძმაც სწავლობს სკოლაში უკვე, ან რომლის მშობელიც მუშაობს სკოლაში, ან იმ შემთხვევაში, როცა რამოდენიმე ოჯახიდან რამოდენიმე ბავშვი, და-ძმა ან ტყუპები მიდიან სკოლებში. რეგისტრაცია მოხდება სკოლებში. მშობლები უნდა მივიდნენ, მიმართონ თავიანთ ამორჩეულ სკოლებში. მეორე ეტაპი, ეს არის 1 ივლისიდან
პირველი ივლისიდან 20 პირველი მაისიდან 20 ივნისის ჩათვლით. Ამ დროს გამოცხადდება რეგისტრაცია იმ პირველ კლასელებისათვის, რომლებიც არ ხდებიან ამ პირველ ეტაპისათვის. Შესაბამისად, მათი რეგისტრაცია მოხდება საიტიდან, ონლაინ რეჟიმში. Საიტი იქნება ჩვენ საიტზე, ჩვენს registration.m.g. კონკურსი პედაგოგებისათვის საქართველოს ფორუმი პარტნიორები განათლებაში 2013 კონკურსის ამოცანებია მასწავლებლების მოტივირება, სასწავლო პროცესში ტექნოლოგიების ინტეგრირება, მასწავლებლებს შორის კოლაბორაციისა და კომუნიკაციის ხელშეწყობა, სწავლების ინოვაციური პრაქტიკების გამოვლენა, გაზიარება. კონკურსში მონაწილეობის მიღება შეუძლია ზოგად საგანონათლებლო დაწესებულების ნებისმიერ მასწავლებელს. კონკურსში მონაწილეობა გულისხმობს მასწავლებლის მიერ სკოლაში განხორციელებული პროექტის პრეზენტირებას, ეროვნული სასწავლო გეგმის მოცემული პირობებისა და ინსტრუქციების შესაბამისად. პროექტების მიღება დაიწყება 2013 წლის 29 მარტს და დასრულდება 19 მაისს. გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებ გვერდზე საინფორმაციო ცნობარი უკვე გამოქვეყნდა, რომლითაც აბიტურიენტმა არჩევანის გაკეთებისას უნდა იხელმძღვანელოს. ცნობარში მოცემულია რეგისტრაციის ინსტრუქცია, ხშირად დასმული შეკითხვები და საგანმანათლებლო პროგრამების ჩამონათვალი. ცნობარი ასევე დაიბეჭდება გაზეთში „ახალი განათლება“. ცნობარს რეგიონის ყველა საგანმანათლებლო რესურს ცენტრი მიიღებს. შეგახსენებთ, რომ 2013 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის რეგისტრაცია 1 აპრილს დაიწყება და 20 აპრილს დასრულდება. Синоптикосები ხვალ ქვეყნის როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ ნაწილში ტემპერატურის კლებას და მოღრუბლობას ვარაუდობენ. მოიღრუბლება ქვემო ქართლში, რუსთავში ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა +13 გრადუსი დაფიქსირდება. იქ როლებს დასავლეთის ქარი 20-25 მეტრი წამში, მოსალოდნელია მცირე ნალექი წვიმის სახით. რაც შეეხება ჰაერის მოსალოდნელ ტემპერატურას რეგიონის ცალკეულ ქალაქებში. ალკაში ნავარაუდევია დღისით +15, ღამით +5 გრადუსი სითბო, თეთრი წყაროში დღისით +17, ღამით +6 გრადუსი. Manishi დღისით 14 გრადუსამდე გაცვლა ტემპერატურა, ღამით +2 გრადუსია ნავარაუდევი. Bolnishi დღისით 22, ღამით +7 გრადუსი. Მარნეულში დღისით 21, ღამით +9 გრადუსი. Თბილისში ნავარაუდევია დღისით +21 გრადუსი, ღამით +9 გრადუსი. Თბო გარდამაში დღისით 22, ღამით +8 გრადუსი, ხოლო რუსთავში დღისით მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსამდე გაცვლა +8 გრადუსია ნავარაუდევი. ეს ხო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მომავალ შეხვედრამდე გემჩნდობებით. ნახვამდის.